Შეგურიერი 9 საათზე ზალდუმაშულთან და დიანა ჯოჯუასთან ერთად. და მომდევნო 1 საათის განმავლობაში კურიერის გუნდი დღის მთავარი თემების და მოვლენების შესახებ საღამო მშვიდობისა. ალის საქართველოსათვის რიგებში რღვევა გრძელდება უკვე არსებული უთანხმოების პარალელურად ალასანიაში საზღვაო სოზარ სუბარი გაემიჯნოს. საკრებულოს თავმჯდომარეობის კანდიდატმა თავისი მოთხოვნა პარტნიორ პარტიებს წერილობით ჟენევიდან გამოუგზავნა. პოლიტიკურ დაპირისპირებაში სუბარი მემარჯვენეებისა და რესპუბლიკელების გვერდით ყოფნას ამჯობინებს. განხეთქილების მიზეზი ისევ ალასანიას პოზიცია. პრაიმერი ყოფილი ომბუდსმენისთვის მიუღებელია. ალიანსის ლიდერი კი დღეს კონსულტაციებს სხვა პოლიტიკურ ძალებთან გადიოდა. ირაკლი ალასანიასა და მის პარტნიორებს შორის პოლიტიკური გაყრის პროცესი უკვე გარდაუვალი ჩანს. ალიანსის საკრებულოს თავმჯდომარეობის კანდიდატმა რესპუბლიკელებისა და ახლების ოფისში ჯერ სპეციალური განცხადება გამოგზავნა, შემდეგ კი კურიერთან სატელეფონო საუბარში დაადასტურა, რომ პოლიტიკურ დავაში დავით გამყრელიძისა და დავით უსუფაშვილის გვერდით დგება. სოზარ სუბარი ირაკლი ალასანიას გზას აპროტესტებს. პრაიმერში ალასანიას მონაწილეობისა და ზურაბ ნოღაიდელის გვერდით გამოჩენის შემთხვევაში სუბარისა და ალასანიას გზები საბოლოოდ გაიყოფა. პარტიებს შორის ძალიან ბევრი განსხვავება არსებობს და ის შესაბამისად ნებისმიერი ტიპის ერთობა ბოლომდე მხარი ვერ იქნება. ვერანაირი მიზნისთვის ვერ ითანამშრომლებს იმ ძალასთან, რომელიც პრორუსულ კი არა, პრაქტიკულად რუსულ პოლიტიკას აწარმოებს საქართველოს ამ შემთხვევაში ნოღაიდელის პარტია მაქვს ხედველობაში და ყველა ის პარტია, რომელიც იგივე პოზიციაზე დადგება, რადგან ნოღაიდელის პარტია დგას. ის შეუთანხმებლობა არსებობს, ცხადია, ფაქტია, ვადასტურებ, მაგრამ ეს შეუთანხმებლობა სანამდე მივა, ამაზე ლაპარაკი. თუ კი ირაკლი ალასანია უარს იტყვის მის მიერვე გამოცხადებულ პრინციპებზე, ანუ იდის პრაიმერში და თანამშრომლობს ზურაბ ნოღაიდელის პარტიასთან, მაშინ ცხადია, რომ ჩვენი გზები იყოფა. ირაკლი ალასანიას გზა რომ ზურაბ ნოღაიდელისკენ მიდის, ეს თავისუფალი დემოკრატების ოფისში დღეს კიდევ ერთხელ დაადასტურეს. არც ერთი პოლიტიკური ძალა არ უნდა იყოს გამორიცხული იმ პროცესიდან, რომელიც არის მიმართული ერთიანი კანდიდატის გამოკვეთისკენ. არც ერთი პოლიტიკური ძალა არ უნდა იყოს გამორიცხული. დაპირებული კონსულტაციები თავისუფალი დემოკრატების ოფისში დღეს დილიდან დაიწყო და 3 საათნახევარი გაგრძელდა. ლევან გაჩეჩილაძე, კოკა გუნცაძე, კახა კუკაბა ალასანიას ოფისს სტუმრობდნენ. ჩვენ ვიმყოფებით დიალოგში ახლა. ირაკლი ალასანია, ლევან გაჩეჩილაძე, ზურაბ ნოღაიდელი, კონსერვატორები და ხალხის პარტია აცხადებენ, რომ თბილისის მერობის კანდიდატის შერჩევა უნდათ. ამ ჯგუფს პრეტენზია აქვს, რომ მათ მიერ შერჩეულ პოლიტიკურ ფიგურას ოპოზიციის ერთიანი კანდიდატის სტატუსი ჰქონდეს. ოპოზიციის ის ნაწილი, ვინც დაჯგუფებაში არ შედის, დღეს აცხადებდა, რომ ამ ხუთეულის კარნახით თამაშის წესებს არ შეცვლის. შემოდის ახალი მოთამაშე, ანუ ლევან გაჩეჩილაძე, რომელიც არ აპირებდა კენჭისყრაში მონაწილეობას, მაგრამ დღეს უკვე მან მიიღო ეს გადაწყვეტილება, მანაც ეს გადაწყვეტილება გაახმოვარა ყოველგვარი კონსულტაციების გარეშე და ეხლა აპრიორი მათ გაახმოვანებული ესე ვთქვათ პირობების შემდეგ დავიწყოთ კონსულტაციები ცოტა უხერხულად მიმაჩნდეთ. მე მგონია, რომ არჩევნებში სულ მინიმუმ 4-5 კაცი მაინც მიიღოს მონაწილეობას. მრეწველებს თბილისის მერად გოგი თოფაძის ხილვას სურთ. ნიკა ივანიშვილი კი, რომელიც ასევე მერობის კანდიდატია, ახალი პარტიის შესაქმნელადაც ემზადება. 4 დღის წინ იყო ყველას -1. გუშინ გახდა ყველას -2. მე არ ვიცი ხვალ იქნება, შეიძლება -3 იყოს, -4 და -5. ჩვენ დავაფიქსირეთ, რომ კენს ვიყრით ადგილობრივ არჩევნებზე. ეს არის გადაწყვეტილი. ამას ჩვენ ჯერჯერობით არ ვცვლით. მას შემდეგ, რაც ირაკლი ალასანიასთვის ზურაბ ნოღაიდელის მინუსი პლუსი გახდა, გია თორთლაძე საპარლამენტო ოპოზიციიდან ეჭვი აღარ ეპარება, რომ ამ პროცესს რუსეთი მართავს. რაც შეეხება აი ამ პრორუსულად გამოკვეთილ პარტიას, მაგალითად ნოღაიდელს და მის მეგობრებს, რომლებიც ერთად დგანან. მე მინდა გითხრათ, რომ ეს მაინც სატყუა რა მგონია ამ ეტაპზე რუსეთის მიერ შემოგდებული, იმიტომ რომ იციან ძალიან კარგად, რომ მათ არანაირი რეიტინგი არ აქვთ. მე ვფიქრობ, რომ უახლოეს პერიოდში აუცილებლად გამოჩნდება რუსული გეგმის ძირითადი მოთამაშე. შესაძლებელია ეს იყოს ალასანია ან გაჩეჩილაძე. არაფერს არ გამოგვიცხობა რა. ჩვენ არ ვიქნებით არც ისეთი ტიპის მოძრაობაში ერთად იმ პოლიტიკურ ძალებთან, რომელთა ინტერესები, სტრატეგიული ამოცანები, მიზნები არის საერთო იძინაე რასიას. ქრისტიან დემოკრატები არჩევნებიდან საკუთარი კანდიდატურის მოხსნას არ აპირებენ. რამდენიმე დღიანი პოლიტიკური ტაიმაუტის შემდეგ ოპოზიციაში დაწყებულ გადაჯგუფებებზე პირველი კომენტარი ნინო ბურჯანაძემაც გააკეთა. დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს ლიდერი ალასანია გაჩეჩილაძე ნოღაიდელის კონსულტაციებში ჩართვას არ აპირებს და კოლეგებს იმ მოთხოვნებს ახსენებს, რის გამოც შარშან აქციები იმართებოდა. დაინიშნოს ვადამდელი საპრეზიდენტო არჩევნები, გადადგეს საქართველოს პრეზიდენტი, იმიტომ რომ იმაჩნია, რომ ქვეყანას აქვს ძალიან სერიოზული პრობლემები, რომლის მოგვარებაც მით უმეტეს ოპოზიციაში დღეს მიმდინარე
მოვლენების ფონზე ნამდვილად ვერ მოხერხდება ადგილობრივი არჩევნების გზით. მიმდინარე მოვლენების შესახებ დღემდე კომენტარი არ გაუკეთებია ლეიბორისტული პარტიის ლიდერს შალვა ნათელაშვილს.